BMG The Sounds of Christmas. ასე დაერქვა გრანდიოზულ საახალწლო კონცერტს, რომელიც საშობაო საჩუქარია სოლოს განდა, რომელიც ჯაზის, კლასიკისა და ბევრი ექსპერიმენტის სინთეზით ულამაზესი მუსიკალური საღამო და მოგონება იქნება მაყურებლისთვის. საღამოს მთავარი გმირი ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ცნობილი ქართველი მუსიკოსი ბექა გოჩიაშვილი და რა თქმა უნდა, მაესტრო ნიკოლო ზრაჭველია. თუ რას უნდა ელოდოს მაყურებელი საშობაო საღამოზე, ამას პირადად მაესტრო გვიყვება. ჩვენ გვქონდა წლების განმავლობაში დიდი სურვილი და ოცნება, რომ ერთად გვემუშავა და ეს მხოლოდ ეხლა ხდება შესაძლებელი 2018 წელს და თავისთავად საინტერესოა უკვე ის, რომ ბექა, რომელიც აქამდე მხოლოდ სოლო პიანისტის რანგში ან თავის ანსამბლთან ერთად ან უცხოელ უდიდეს ჯაზის ვარსკვლავებთან ერთად გამოდიოდა, ამჯერად მისთვის ეს არის პირველი შემოქმედებითი გამოცდილება დიდ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად თანამშრომლობის. ამიტომ თავისთავად ეს ერთგვარი ექსპერიმენტი არის ისტორიული. კონცერტის სპეციალური სტუმრები ასევე იქნებიან საფესტივალო გუნდი, ყველასათვის ცნობილი მომღერლები ნატალია ქუთათელაძე, ლევან დეისაძე და მუსიკალური ინდუსტრიის წამყვანი არტისტები მაიკლ მიჩელი, კემერონ გრეივსი და მაქს გერლი, რომლებიც დაუვიწყარ მუსიკალურ ნაწარმოებებს შეასრულებენ საღამოზე. კონცერტის ფარგლებში ასევე სპეციალურად ამ დღისთვის შესრულდება მუსიკალური პრემიერები და მუსიკოსები არც ექსპერიმენტებს შეუშინდებიან. ფილარმონიაში როგორც კი შემოამაყურებელი მოხდება ჯადოსნურ მუსიკალურ საშობაო სამყაროში და გვინდა ექსპერიმენტები ჩავატაროთ. ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ესეთი კონცერტი ჯერ არ გქონია, ჩვენ შემოქმედებით გუნდს გულისხმობ, მაგრამ ესეთი მართლა არასოდეს არ გქონია, რადგან ერთად იქნება ჯაზი, კლასიკა, სამების საპატრიარქო გუნდი, გორის ქალთა გუნდი, რომელიც დღეს სწორედ 24 კონცერტს მართავს ლივერპულში, ქეთი მელუასთან ერთად და ორი სრულიად გენიალური მუსიკოსი. კონცერტი 25-26 დეკემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში არის ჩანიშნული. როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ეს იქნება ხელოვნების ნიმუში, ზღაპარი, რომელიც ზუსტად შობის ღამეს გაცოცხლდება. The Sounds of Christmas, რომელიც მოიტანს ძალიან საახალწლო და საშობაო განწყობას თბილისში და ბევრი საინტერესო სიურპრიზი ელოდება მსმენელს. საკონცერტო ბილეთების შეძენა შესაძლებელია ჭავჭავაძის, აბაშიძისა და ყაზბეგის სოლო ლაუნჯებში, ასევე ხელმისაწვდომია ვებგვერდზე Tickets.G, ასე რომ საშობაო სურვილების ასრულება უკვე იწყება.